ჩინელი დისიდენტი ლიუ სიაობა, რომელიც მშვიდობის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატი გახდა, ციხეში ყოფნის დროს პრესტიჟულ პრემიას პირადად ვერ მიიღებს. აზიის ქვეყნებში სიაობას მხარდამჭერი აქციები გაიმართა. ტაივანის დედაქალაქში დემონსტრანტებმა მსვლელობა მოაწყვეს და დემოკრატიისთვის მებრძოლი ჩინელი დისიდენტის გათავისუფლება მოითხოვეს. სიაობას საქმეს ავსტრალიაშიც ეხმაურებიან. ქვეყნის მწვანეთა პარტიის ლიდერმა და სენატორმა ჩინეთის ხელისუფლებას გონიერებისკენ მოუწოდა. ჩინეთის ხელისუფლებამ სიაობას სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის ბრალდებით 2009 წელს 11 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა.